საქართველოში საჯარო შენობებში ენერგოეფექტურობის გაძლიერების და ალტერნატიული და განახლებადი ენერგიის დანერგვის პროექტი დაიწყო 2018 წელს. პროგრამის ფარგლებში შეირჩა შენობები, ეს არის 26 ერთეული შენობა მთელი საქართველოს მასშტაბით, რომელიც არის სხვადასხვა დანიშნულების. ესენი მოიცავს როგორც ადმინისტრაციულ შენობებს, მაგალითად გამგეობის შენობები, მერიის შენობები, იუსტიციის სახლები, ასევე სასკოლო დაწესებულება და სკოლამდელი აზრის დაწესებულებები. ეს პროგრამა მოიცავდა ექსტერიერის მხრიდან გარე ფასადის სახურავის და ყველა იმ საჭირო კომუნიკაციის იზოლაციას, თბოიზოლაციას და ენერგოეფექტური მასალებით შეცვლას, რაც შეეხება შენობის შიგნით უკვე მთელი სავენტილაციო სისტემის რეკონსტრუქციას, ან შესაბამისად ახლის დაყენებას, როგორც იქნებოდა ენერგოეფექტური ბოილერები, თბოიზოლატორები. Programul მთავარი მიზანია შენობის მფლობელებისთვის ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება, ასევე CO2 ემისიის 1 ტონით შემცირება. Proiectul ფარგლებში თბილისში პირველი ექსპერიმენტალური საჯარო სკოლის შენობაზე გაითბუნა სრულად მთელი შენობის ორივე ნაწილი. Შენობის კედლებზე, საკლასო სივრცეებში სავენტილაციო მიზნით მოეწყო ლოკალური რეკუპირატორული სისტემები, რომლებიც დაეხმარება შიდა სივრცეებს განიავებაში. Დამფინანსებელი მხარე ჩვენთვის არის ევროკავშირი, არის აღმოსავლეთ ევროპის გარემოს დაცვითი და ენერგოეფექტურობის ფონდები. ჯამში მთლიანი პროგრამა დაფინანსებული იქნა 5.14 მილიარდი ევროთი, საიდანაც პრაქტიკულად 50-50-ზე იყო სესხის ნაწილი და გრანტის ნაწილი. გრანტის ნაწილი გამოყოფილი იქნა I5P კომპანიისაგან და სესხის ნაწილი უკვე ნევკოსგან. Იყო IBRD-ის ჩართულობა, როგორც მენეჯერი ამ თანხების მართვის, თითოეულ შენობას აქვს თავისი ტბოკოეფიციენტი და ეს ტბოკოეფიციენტი გაზრდა ელემენტარულად ნიშნავს, რომ გაცილებით მეტი სითბო ან გაცილებით მეტი სიგრილე დახვდება ბენეფიციართა, შესაბამისად მისთვის უფრო კომფორტული იქნება ამ შენობაში ყოფნა. Minimum საუბარი გვაქვს 20-30% ხარჯების დაზოგვაზე, თუ ვსაუბროთ მარტო თანხების დაზოგვაზე. Პროგრამის მიზანი არის ენერგოეფექტურობის მართვის გაძლიერება ინსტიტუტებში თვითონ, ვინაიდან ეს არის ცხოვრების წესი და ჩვენ ევროკავშირთან ვცდილობთ ეს ცხოვრების წესი უფრო და უფრო მეტად დავამკვიდროთ. Საბოლოო ჯამში, როგორც ენერგოეფექტურობა, ასე გარემოს დაცვითი ნაწილი პრაქტიკულად გაუმჯობესდება და გაცილებით უკეთესი იქნება ქვეყნისათვის მთლიანად.